თქვენ უყურებთ M9R900-ზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. სახელმწიფო მოხელეების შესახებ ინფორმაცია შესაძლოა სამოქალაქო სექტორისთვის ხელმიუწვდომელი გახდეს. Ცვლილება ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში შედის და იუსტიციის სამინისტროს მიერ არის მომზადებული. კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში კოდექსიდან იმ ნორმას ამოიღებენ, რომელიც აქამდე ინფორმაციის საჯაროობას უზრუნველყოფდა. Документы შეიცავს პერსონალურ მონაცემებს. დღემდე საზოგადოებას უფლება ჰქონდეს ცოდნა და სახელმწიფო მოხელეების პერსონალური მონაცემები, მაგალითად ჩინოვნიკების ხელფასი, პრემია, სამივლინებო ხარჯი და სხვა ინფორმაცია. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში, რომელიც სწორედ მსგავსი მონაცემების მოპოვებითა და გამოქვეყნებითაა დაკავებული, ამბობენ, რომ ამ ინფორმაციის მოპოვება რთული იყო, თუმცა შესაძლებელი. ჩვენ ორგანიზმის პრაქტიკაში, სადაც ვითხოვდით ამ ინფორმაციას, ხან ვიღებდით, ხან ვერ ვიღებდით, სასამართლოში ვდავობდით, ვაპელირებდით ამ უხზე და იყო პრაქტიკა, რომ ზოგი გვაძლებდა და ზოგი არ გვაძლებდა. ესეც ვერ ვიტყოდ, რომ ეს ნორმა არ ფუნქციონირებდა. შესაბამისად, ეხლა უკვე სრულიად ლეგალური და სამართლებრივი საფუძველი ექნებათ, რომ აღარ მოგცენ ეს ინფორმაცია, მთლიანად დაიხურებ. სამომავლოდ შესაძლებელია თანამდებობის პირების პერსონალური მონაცემები გასაიდუმლოდეს. ასეთი შედეგი იმ კანონპროექტის ამოქმედებას მოჰყვება, რომელიც ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსიდან 54 მუხლის ამოღებას გულისხმობს. Თუ ეს პირდაპირი ჩანაწერიც აღარ იქნება და ჩვენ მოგვიწევს რაღაც ზოგად სტანდარტებზე საუბარი და ამაზე დაყრდნობით ინფორმაციის მოთხოვნა, რა თქმა უნდა ჩვენთვის ბევრად უფრო გართულდება ამ ინფორმაციის მოპოვება და ფაქტიურად ეს ინფორმაცია გახდება დაფარული და ხელმიუწვდომელი. კანონპროექტის მხარდამჭერები აცხადებენ, რომ პროექტს მხოლოდ ტექნიკური ხასიათის ცვლილებები შეაქვს. შესაბამისად, საჯარო ინფორმაციის მოპოვება სამოქალაქო სექტორისათვის ისევ შესაძლებელი იქნება. ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია, რომელზედაც თქვენ ხელი მიგიწვდებოდათ, იქნება ხელმისაწვდომი. არ არსებობს არც ერთი ინფორმაცია, რომელიც შეეხება თანამდებობის პირს, რომლის მიმართაც არსებობს საზოგადოების ინტერესი და ეს ინფორმაცია თქვენ ვერ მოიძიოთ. რა თქმა უნდა, ხელისუფლება ამბობს, რომ არაფერი არ შეიცვლება და ეს არის ტექნიკური ცვლილება. საქმე ის გახლავთ, რომ ეს არის ტენდენცია, რომელიც 2003 წლიდან გრძელდება, როდესაც ხდება საჯარო ინფორმაციის შეზღუდვა და დაბლოკვა. არასამთავრობო ორგანიზაციები ამ საკითხზე დასკვნას ამზადებენ და უახლოეს დღეებში პარლამენტს წარუდგენენ.